ზაგროსის მთების მახლობლად, ცენტრალურ ირანში, მუშები ატომურ ელექტროსადგურს აშენებენ. სადგური იმდენად ღრმადაა მიწაში მოთავსებული, რომ დიდი ალბათობით ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე მძლავრი იარაღის მოქმედების არეალსაც ხდება, რომელიც მსგავსი დაწესებულებების გასანადგურებლად არის შექმნილი. Suratebsa da videoebze chans rom Irani Natanzis atomur zonastan arsebul mtashi gvirabebs txris. Bolo 2 tselia sheizleba 3-its iranelebi mitsiskvesha sadgurs ashenebeln. Nagebova mitsashi bevrad upro rmada motavsebuli vidre chventvis snobili sva atomuri sadgurebi, mat choris Fordou da Parchini. Chven shevistsavlet am mitsiskvesha nagebobis ori shesasvleli da gamosasvleli. Am etapze vitsit mati simagle da varaudobt, rom mitsashi 80-dan 100 metramde sigrmeshia agebuli. Esis maksimumis sigrmea, razet chventvis snobili იარაღს შეუძლია ჩააღწიოს. ამ ეტაპზე უცნობია ზუსტად რა ინახება ამ სადგურში. თუ ირანი ადგილზე ურანს შეიტანს, მოუწევს ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს შეტყობინება. თუმცა სააგენტო ამ ეტაპზე სადგურთან დაკავშირებულ არცერთ შეკითხვას არ პასუხობს. ექსპერტები შეშფოთებულები არიან ნაგებობის მასშტაბითაც, რომელიც ირანს ურანის ადგილზე გამდიდრების საშუალებას მისცემს. სწორედ გამდიდრებული ურანით მზადდება ატომური იარაღი. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი და ისრაელის პრემიერ-მინისტრი აცხადებენ, რომ ირანს ატომური იარაღის წარმოების საშუალებას არ მისცემენ. თუმცა ირანი მნიშვნელოვნად უზღუდავს საერთაშორისო დამკვირვებლებს თავის ატომურ პროგრამაზე წვდომას. მიწისქვეშა სადგურიც საჰაერო დარტყმებისა და ჯაშუშებისათვის თულად თუ იქნება ხელმისაწვდომი.